სტუდიაში იმყოფებიან თამარ ჩუგოშვილი და რატი ამაღლობელი. მოგესალმებით. მადლობა რომ ხართ დღეს ჩვენთან სტუდიაში სტუმრად. თამარ, თქვენგან დავიწყებ. ხვალ არის ახალი პრეზიდენტის ინაუგურაცია. ზურაბიშვილი გამოვა თუ არა სასახლიდან, ამას ცხადია რომ ხვალ ვნახავთ. თუმცა თქვენ ლეგიტიმურად მიშრებთ თქვენი განცხადებებიდან გამომდინარე სწორედ ზურაბიშვილს. შესაბამისად შეიძლება ვივარაუდოთ და ვთქვათ რომ ხვალიდან თქვენ და თანამოაზრეები მათ შორის გადიხართ კონსტიტუციური ჩარჩოებიდან თუ გაქვთ რაიმე სხვა ახსნა? საინტერესო კითხვა. პირველ რიგში თუ ნებას მომცემთ შესავალში რაზეც საუბრობდეთ ორი სიტყვით იმაზე, მინდა ვილაპარაკოთ დღევანდელ აქციაზე და დღევანდელ ჯაჭვზე ძალიან მოკლედ ვიტყვი, იმიტომ რომ ეს მომხდა დღევანდელი აქციის გაშუქება, ინფორმით რაღაც ესეთი ისინი წავიკითხე სათაურები, რომ ჯაჭვი ვერ შეკრეს, ხალხი ვერ შეკრიბეს და ასე შემდეგ და აი აქედან იწყება, ესეთი რაღაცებიდან იწყება სერიოზული პრობლემები, იმიტომ რომ დღეს იყო აი მართლა საოცარი დღე, დღეს იყო უამრავი ხალხი და აი რა ვიცი, წკრივებად ვიდექით, იმიტომ რომ ფიზიკურად ვერ ვეტევდით, იმდენი ხალხი იყო. არ შეიძლება უბრალოდ ესეთი რაღაცების გაკეთება, იმიტომ რომ იცით რა არის, აი ძალიან ესეთი თვალში ნაცრის შეყრა არის და ძალიან თეთრზე შავის ძახილი რა, ან პირიქით, რა ვიცი, შავზე თეთრის. ამ ქალაქში ვცხოვრობთ, ვხედავთ, მთელმა თბილისმა დაინახა დღეს რამდენი ადამიანი იყო ქუჩაში და ვინ თქვა რომ ჯაჭვი ვერ შეკრეს? იმედის სიუჟეტი მოვუკარი ყური და რაღაცა ესეთი ესე მიეწოდებოდა ეს ინფორმაცია საზოგადოებად. პირველ რიგში ვიტყვი რომ აი ასეთი ტიპის დეზინფორმაციიდან, ასეთი ტიპის პირდაპირ ვიტყვი, ანუ ტყუილიდან იწყება სერიოზული პრობლემები და ჩდება რაღაცა სერიოზული, ამან გააჩინა ის კრიზისი ქვეყანაში, რომელ კრიზისშიც ჩვენ ყველა ერთად ვართ. და ვართ რეალურად რა ვითარებაში და ნამდვილად ვთვლი რომ და ვეთანხმები პრეზიდენტს, ვეთანხმები ჩვენს პარტნიორებს, ვეთანხმები იმ არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომლებიც არჩევნებს აკვირდებოდნენ, მეც ვაკვირდებოდი, მეც დამკვირვებელი ვიყავი, მეც იქ ვიყავი. და ცალსახად ვიზიარებ იმას, რომ ის არჩევნები, რომელიც ჩატარდა ოქტომბერში, არ იყო ჩატარებული იმ ფორმით, რომ გქონდეს ნდობა მისი შედეგების მიმართ. მიმაჩნია, რომ ნამდვილად არასახავს ეს არჩევნები ქართველი ხალხის ნებას და ამან შექმნა კრიზისი. ეს იყო ერთ-ერთი მთავარი მიზეზი, რამაც გამოიწვია ქვეყანაში კრიზისი და კრიზისის განსამუხტავად არის საჭირო ისევ არჩევნების ჩატარება. რითიც შეიქმნა კრიზისი, იმით უნდა განიმუხტოს. პარლამენტი, რომელიც არ გამოხატავს საზოგადოების ნებას სწორად არასახავს, რა თქმა უნდა, იმ პარლამენტ ჩვენ არ გვაქვს სხვადასხვა არჩევნები პრეზიდენტისთვის, პარლამენტისთვის და მთავრობისთვის. ჩვენ ერთი არჩევნებით ვირჩევთ პარლამენტსაც, მთავრობასაც და პრეზიდენტსაც. ესეთი სისტემა გვაქვს. ეს საპარლამენტო არჩევნები, მისგან შობილი პარლამენტი და შემდგომ ამ პარლამენტისგან შობილი აღმასრულებელი ხელისუფლება, მთავრობა თუ პრეზიდენტი უკვე ჯაჭვი გაჩნდა ერთი არჩევნების გაყალბებით, გაჩნდა მთელი ჯაჭვი პრობლემების. კონსტიტუციური ჩარჩოებიდან მე კი არ გავედი. კონსტიტუციური ჩარჩოდან გავიდა ის, ვინც ხაზი გადაუსვა მთავარ მოთხოვნას კონსტიტუციის, რომელიც ამბობს, რომ ძალაუფლების წყარო და ხელისუფლების წყარო არის ხალხი. ხალხი და ხალხი, მხოლოდ ხალხი. არა მდიდარი ერთი კაცი, არა ერთი პოლიტიკური პარტია, არა ხალხი, რომელიცაც უბრალოდ არ უნდა რომ თანამდებობა შეელოს. არა, ეს არის ქართველი ხალხი. ეჭქვეშ ამ შემთხვევაში თქვენთვის დგება რაოდენობრივი თვალსაზრისით ელექტორატი ქართული ოცნების თუ გარკვეულ ხარვეზებზე საუბრობთ? ხარვეზები იყო იმ ხარისხის, ანუ არჩევნები როდის შეიძლება, ხო, ანუ რაღაცა ტიპის ხარვეზები ახლავს ყველა არჩევნებს, ხო? ანუ ყოველთვის შეიძლება რაღაც გადაცდომა ხდება, ან რაღაცა მასიური დარღვევები არის, ან განსაკუთრებით დიდი მოცულობის რაღაცა პრობლემებია, ხო? ანუ პრობლემა ლეგიტიმაციასთან დაკავშირებით დგება მაშინ, როდესაც აი ამ დარღვევების თუ ზეწოლის, მოსყიდვის, შანტაჟის, მუქარის და ასე შემდეგ სხვადასხვა პრობლემების ერთობლიობა ისეთ ხარისხს აღწევს, როდესაც უკვე ვეღარ ვარკვევთ რეალურად რა იყო ხალხის ნება. ზოგჯერ არის რომ მაგალითად ანუ ჩვენ შეგვიძლია ავიღოთ და შევადაროთ ეს ოდირის დასკვნა 2016 წლის პარლამენტის არჩევნების ოდირის დასკვნას, ხო? ანუ აი ყველაზე კარგი შესაძლებელი არის მაგალითად 2016 წლის არჩევნებთან იგივე ინსტიტუცია, იგივე მეთოდოლოგია დაკვირდება და რამხელა სხვაობა არის დასკვნებს შორის. იქაც ამბობს, რომ იყო ერთეული შემთხვევები, ერთეული გადაცდომები და ასე შემდეგ. და ახლა ამბობს სრულიად სხვა რამეს. ახლა საუბრობს ზუსტად იმას, რასაც ამბობდნენ ადგილობრივი სადამკვირვებლო ორგანიზაციები, რომ დარღვევები და
დარღვევებზე მეტი არის, რა ვიცი, დანაშაულებია მართლა ჩადენილი, მასშტაბი ამ პრობლემებისა შეუძლებელს ხდის, რომ უბრალოდ მე არასდროს არ მithქვამს, რომ ამდენი 1000 ხმა დადგა მაგის გამო დადგა, დიახ. დასკვნის შედეგად? ეს არის ერთ-ერთი მთავარი საფუძველი. ეუთო ოდირი თვითონ არასდროს არ აკეთებს პოლიტიკურ შეფასებას. ეუთო ოდირი ყოველთვის აკეთებს თავად ტექნიკურ შეფასებას. ტექნიკური შეფასება ეუთო ოდირისა არის იმ ხარისხის, რომელიც შემდგომ უკვე იმ ხალხს, ვინც აკეთებს ამაზე დაყრდნობით, პოლიტიკოსები აკეთებენ პოლიტიკურ შეფასებას, ხომ? პოლიტიკოსები არიან ქვეყნის შიგნითაც, პოლიტიკოსები არიან ამერიკის შეერთებულ შტატებში, ბრიუსელში და ასე შემდეგ. ჯამში იყო კონკურენტული და სამართლიანი. კონკურენტული, მხოლოდ ამბობს, რომ იყო კონკურენტული. კონკურენტული რომ იყო, ეს არის ბევრი პარტია რომ იყო ბიულეტენში ჩაწერილი, ეს არაფერს არ ნიშნავს ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ის ისეთი დარღვევებით ჩატარდა, დღე დაიწყო, გაიხსნა დილით ნამდვილად. წერს რომ რა იყო კონკურენტ ბევრი ეწერა ბიულეტენში და 8 საათზე გაიხსნა უბნები და მერე რომ დაიწყო ისეთი ამბები, დაიწყო რომ უბრალოდ შეუძლებელი გახდა იმის გარკვევა რეალურად ვინ რამდენი ხმა აიღო. და ნუ მერე აღარ გადავალ მე რაღაცა ეხა არ დავხარჯავ ამ დროს ტექნიკურ დეტალებს. თქვენი ციტატა უნდა წავიკითხო. კი ბატონო, ამიტომ თქვენ კითხვა მე კი არ უნდა დამისვათ, მე გავდივარ კონსტიტუციური ჩარჩოებიდან. მე და თქვენ ერთად უნდა ნერვიულობდეთ ახლა იმაზე, როგორ გამოვიდეთ პოლიტიკური კრიზისიდან. პოლიტიკური კრიზისიდან, რომელსაც აუცილებლად შემდგომ მოყვება ეკონომიკური კრიზისი. არც თქვენ არ გინდათ და არც მე არ მინდა ის ქვეყანა გზებზე ოდნავ მოგვიანებით, მანამდე პარლამენტის დათხოვნა და ახალი თარიღის გამოცხადება არ მიმაჩნია სწორად. ჩვენ მოგვიწევს 29-ის მერეც საპროტესტო პროცესებში ყოფნა. ეს არის თქვენი ციტატა. შეიძლება ითქვას, რომ თქვენი პოლიტიკური პროგნოზი კი ბატონო გამართლდა, ხელისუფლება არ გეგმავს ახალი არჩევნების დანიშვნას, ბოლო განცხადებებიც ასეთია, პირიქით ხვალ უკვე იგეგმება ახალი პრეზიდენტის ინაუგურაცია. პარალელურ რეჟიმში არასამთავრობო ორგანიზაციები, იგივე ოპოზიციური პარტიები სალომე ზურაბიშვილს ხვდებიან და იმ დოკუმენტის შემუშავებაზე მუშაობენ და ცდილობენ ტიპის დოკუმენტის შემუშავებას, რომლის მიხედვითაც ჩატარდება ახალი არჩევნები, ასეთია მათი, ვთქვათ, მოლოდინი საქართველოში, ხომ? საინტერესოა რა წერია ზოგადად ამ დოკუმენტში თქვენთვის რაც არის ცნობილი და რის ვთქვათ გასაჯაროებაც არის შესაძლებელი, როგორ უნდა ჩატარდეს, ვინ უნდა გაუწიოს ადმინისტრირება, რა პრინციპებზე დაყრდნობით არის? კი ბატონო, ნუ პირველ რიგში ვიტყვი, რომ მე რომელ შეხვედრებსაც ვესწრებოდი და ის ხალხი ვისთანაც ჩვენ გვქონია საუბარი და მათ შორის პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილის პოზიციაც არის ასეთი, არავის სურვილი არ არის, რომ ეს სიტუაცია მივიდეს სისტემის ჩამოშლამდე. თუ პროცესები ისე გაგრძელდა, როგორც ახლა მიდის, მაგალითად, თუ გააგრძელა ხელისუფლებამ საუბარი, რომ სანქცია ჯილდოა და ესეთი რაღაცა სიგიჟები თუ გაგრძელდა ჩვეულებრივად დატაკება, შესკდომა ბოლომდე დასავლეთთან, ტყუილები რომ მოციან ვარს თითქოს რაღაცა შეიცვლება უკეთესობისკენ მათთვის, რომელიც ზუსტად იციან რომ არ შეიცვლება და ზუსტად იციან რომ მხოლოდ და მხოლოდ გამწვავდება ეს პროცესები. ხო, არის, რომელიც ანუ ქმნის რაღაცა, ანუ აი ამ რაღაცა მორიგ ტყუილს იგონებს და ქმნის ამ ტყუილ მოლოდის, რომელიც ნუ ყველამ ვიცით უკვე რომ ტყუილია, ხო? და ამაზე დროც აღარ უნდა ვკარგოთ ამაზე ხალხო, ანუ მართლა ისეთ რა უბედურებაში შევდივართ. ტყუილი რა არის თქვენი არგუმენტი? ის რომ ტრამპი ამითი შეიცვლება კეთილგანწყობილი გახდება ამერიკის ახალი ადმინისტრაცია ქართული ოცნების მიმართ და მოგვარდება პრობლემა საქართველოსა და ამერიკას შორის. ეს არის ტყუილი. ეს არის უდიდესი ტყუილი. რატომ? იმიტომ რომ ეს სანქციები, რომლებიც ახლა გამოიცა, პირველ რიგში არის გადაბარების პროცესში გამოცემული. გადაბარების პროცესში გადაწყვეტილებები მიიღება როგორც მოქმედი პრეზიდენტის, ასევე არჩეული პრეზიდენტის მიერ ფაქტობრივად ერთობლივად. ინიციატორები აი ამ სანქციების უმძიმესი განცხადებების, რომლებიც საქართველოს მიმართ კეთდება, არის კონგრესის ქვედა პალატაში, ზედა პალატაში რესპუბლიკელების მიერ მათი საგარეო პოლიტიკაზე პასუხისმგებელი პირების მიერ გაკეთებული განცხადებები. ისინი აკეთებენ ყველაზე მძიმე განცხადებებს. რესპუბლიკელები, მომავალი სახელმწიფო მდივანი არის რესპუბლიკური ინსტიტუტის ბორდის წევრი. რესპუბლიკური ინსტიტუტის დასკვნაში წერია, რომ არ არის ლეგიტიმური ეს არჩევნები და ახალი არჩევნებია ჩასატარებელი. ნუ ვატყუებთ ერთმანეთს, იმიტომ რომ არაფერი არ შეიცვლება უკეთესობისკენ, შეიცვლება უარესობისკენ. როგორ გამოვიდეთ ამ კრიზისიდან? მიზანი იმ ხალხის, ვინც იგზის და მსჯელობს. მიზანი არ არის ამ სისტემის ჩამოშლა. ეს ვერ გავაგებინეთ, ამას ვერ ვაგებინებთ ჩვენ ქართულ ოცნებას. არ არის მიზანი, რომ სისტემა ჩამოიშალოს. მიზანი არის, რომ კრიზისი განიმუხტოს და ამ კრიზისის განმუხტისთვის არის ნორმალური არჩევნების ჩასატარებელი. არაფერი იმ დოკუმენტში არ წერია. ისეთი რაც არის ექსტრაორდინარული და რომელიც არის
ახალი არჩევანი. თალსახად არის ახალი არჩევანი. გასაგები. იმაშიც არ შევარ, ეს არის ხელახალი თუ რიგარეშე, ესეც არის მეორე ხარისხოვანი. საინტერესო ნახეთ, თამარ, კეთდება განცხადებები, რომ უნდა ჩაატარონ უცხოელმა აქტორებმა, უნდა ჩამოვიდეს სადამკვირვებლო მისიები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს საინტერესოა, აი ამ მიმართულებით რას ვინ უნდა ჩაატაროს ეს ახალი არჩევნები, ადმინისტრირება ვინ უნდა გაუწიოს. იმის გათვალისწინებით, რომ იურისტი ხარ, საკანონმდებლო დონეზე ცხადია, რომ პრობლემები შეიქმნება ამ მიმართულებით, იმიტომ რომ მსგავსი ჩანაწერი როგორც ესეთი არ არსებობს. ესე იგი, არის ფიქრი მიდიოდა, ეხლა არ ვიცი სწორია თუ არა ამ ტექნიკურ დეტალებზე საუბარი, მაგრამ რადგან კითხვას მისვამთ, ამიტომ გიპასუხებთ ამ კითხვაზე, თუმცა მგონია რომ ჯერ ადრე ამაზე საუბარი. უბრალოდ, რა ვიცი, ამ საზოგადოებამ შვიდად რომ იყოს ვიტყვი, რომ მიდის ფიქრი ორი მიმართულებით, ერთი არის ვერსია ისეთი იმდაგვარი ცვლილებებისა, რომელსაც საკანონმდებლო ცვლილებები საერთოდ არ ჭირდება და შესაძლებელია რომ რაღაც ანუ უფრო კანონქვემდებარე აქტების დონეზე თვითონ მაგალითად CSKO-ს მიერ ან სხვადასხვა ინსტიტუტების დონეზე მოხდეს გარკვეული ცვლილებები, როგორც რეგულაციების კუთხით, ასევე საკადრო კუთხით გარკვეული ცვლილებები და ეს იყო საკმარისი შესაძლო აღმოჩნდეს საკმარისი იმისთვის თუ პოლიტიკური შეთანხმება მოხდება, ოღონდ არჩევნებს რეალურად ჩვენ ვერ შევატარებ ვის დაბის შორის უნდა ქართულ ოცნებასა და იმ ხალხს შორის რომელიც ითხოვს ახალ არჩევნებს. ფაქტია რომ არ მიდის ოპოზიცია რაც შეეხება მოლაპარაკებებს იმას რომ პრემიერ-მინისტრის მხრიდან შეთავაზება იყო არაერთი. ეხლა მოლაპარაკებას რაც შეეხება, ხო? აი მოლაპარაკებაზე არის ასეთი ვითარება. ერთადერთი ვინ შეიძლება ამ თემაზე ერთმანეთთან დაილაპარაკონ, ეს არიან რეალურად სალომე ზურაბიშვილი და ბიძინა ივანიშვილი. ეს ორი ადამიანი არის, ვინც ერთმანეთთან შეიძლება დაილაპარაკოს. მე ასე ვფიქრობ. ის ხალხი, ვინც ქუჩაში დგას, იმდენად მრავალფეროვანია, იმდენად სხვადასხვა საზოგადოებას წარმოადგენს. ჩვენი გვდგავართ ერთმანეთს, შეიძლება არაფერში არ ვეთანხმებოდეთ, მაგრამ მაინც გარეთ ვდგავართ, იმიტომ რომ ხვდებით, რომ საით მიდის ეს ქვეყანა, რა პროცესისკენ მიდის, ანუ ეს არის იმდენად გაუგებარი, რომ შეიძლება ჩემთვის გასაგები, მაგრამ უფსკრულია, უბრალოდ არ გვინდა რომ იქამდე მივიდეთ და შესაბამისად ამ ჭრელი საზოგადოებისთვის ის არც პოლიტიკური პარტიები არ არიან ჩვენი წარმომადგენელი ამ პროტესტის შემთხვევაში არც სხვა პირები ერთადერთი ვისაც აქვს ფაქტობრივად ლეგიტიმაცია ეს ჩანს იმიტომ რომ მოდის უბრალოდ ისე ხვდება საზოგადოება და რაღაცა ისეთი ემოციაა რომ ეს არის პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი ჩვენ მეტი ვერავინ ვერ წარმოგვიდგენს ამომრჩევლების რომლებიცაც ლეგიტიმაცია წყდება როგორც ესეთი სალომე ზურაბიშვილის ხვალ რა სტატუსით უნდა დაელაპარაკოს ჩვენ სხვა ქვეყანაში ვცხოვრობთ. კი ბატონო, როგორც ოპოზიციის ლიდერს ისე უნდა დაელაპარაკოს ამ შემთხვევაში ჩემი გადმოსახედიდან ბიძინა ივანიშვილის პარტია არის გასული კონსტიტუციიდან და ჩვენ მას ვცდილობთ დავეხმაროთ, რომ დაბრუნდეს კონსტიტუციურ სისტემაში და კონსტიტუციურ რეჟიმში. ეს არის ჩემი მე ასე ვხედავ. გასაგებია, ანალოგიური პოზიცია აქვს მაგალითად ოცნების ამომრჩევლებს და მხარდამჭერებს. მესმის, აბსოლუტურად მესმის. მე არ ვარ ის ადამიანი, რომელიც ვფიქრობ, რომ ქართულ ოცნებას ან მხარდამჭერი არ ყავს, ან ის ხალხი რაღაცა ბოროტები არიან, ან რაღაცა. მგონია, რომ დიდწილად ეს ხალხი არის პროპაგანდის, უბრალოდ მსხვერპლი და მოწყვლადი ამ პროპაგანდის მიმართ, მაგრამ ვიცი რომ ამ ხალხს მხარდამჭერი ყავს. საერთოდ არ ვფიქრობ რომ იმათ როგორც ქართული ოცნება გვექცევა ჩვენ გვაცხადებს ქვეყნის მტრად და თითქოს ვერ გვხედავს და თითქოს არ ვარსებობთ მე ასე არ ვექცევი იმ ადამიანებს მე ვამბობ რომ თქვენც ამ საზოგადოების ნაწილი ხართ და ერთად უნდა ვიპოვოთ გამოსავალი სულ არ მაინტერესებს ვინ რა სტატუსით დაილაპარაკებს ერთმანეთთან ეხლა ლეგიტიმაცია ქართული ოცნებაში ერთადერთი გადაწყვეტილების მიმღები პირი არის ბიძინა ივანიშვილი და აქეთ მხარეს ერთადერთი პირი ვისაც აქვს უბრალოდ უფლება რომ აი ამ ჭრელი საზოგადოების სახელით ილაპარაკოს არის სალომე ზურაბიშვილი. მეტი უბრალოდ არ არის. სხვა დანარჩენი პარტიები არ დაგეთანხმებიან. სხვა დანარჩენი პარტიები მე და მეთანხმებიან თუ არა? ეხლა ამბიციები ფაქტია რომ მათაც არა აქვთ რა თქმა უნდა მაგრამ თქვა სალომე ზურაბიშვილმა რომ მზად ვარ ამ საუბრისთვისო დავილაპარაკებო და არავის არ უთქვამს რომ რატო დაილაპარაკებ და არ გაბედო დაალაპარაკება არავის არ უთქვამს ამაზე მათ მისცეს ლეგიტიმაცია პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილს და რატომ არის ეს პრობლემა ეს ამ ორი ადამიანის დაალაპარაკება ლიდერად ერთმნიშვნელოვნად ჩამოყალიბდა უკვე სალომე ზურაბიშვილი მე ასე ეს არის ჩემი პირადი შეფასება მე ამას ასე ვხედავ მე უბრალოდ ვერ ვხედავ მეორე ადამიანს რომელმაც შეიძლება თქვას რომ თქვენი სახელით, ყველას სახელით, ეხლა მე დაველაპარაკები ამ ხელისუფლების მხარეს გადაწყვეტილების მიმღებ რომ შესაძლებელია თქვა აი ამ ტიპის აუდიენცია შედგეს.
სამწუხაროდ არ მაქვს მოლოდინი. ძალიან მინდა რომ შედგეს. იცით რატომ? იმიტომ რომ მინდა რომ ეს დალაპარაკება, ეს კონტაქტი მოხდეს, ამ ხალხმა ერთმანეთში დაილაპარაკოს და როგორც მინიმუმ რაღაცა კონტაქტი ერთმანეთში გაცვლა მოხდეს, იმიტომ რომ არ შეიძლება ამ ყველაფრის ისეთ მტრობამდე დაყვანა, რომ გადაყვეს ქვეყანა და მივდივართ მაქეთ. იმიტომ რომ პოლიტიკური კრიზისი არ განიმუხტება, დასავლეთთან ეს პარტია, მართველი პარტია ვერაფერს ვეღარ დაალაგებს და აიმახსოვრეთ ჩემი სიტყვები, ყველაფერი გამართლდა რაც მithქვამს. ვერ დაალაგებს, გამორიცხულია და მაშინ სადრჩებით, ანუ ეს გზა სად მიდის, სად მივდივართ, აქედან უნდა გამოვიდეთ. ეს პოლიტიკური კრიზისი გრძელდება ეკონომიკური კრიზისი. იქამდე ხوار უნდა მივიდეთ, მართლა რომ ხელფასი ვეღარ გადაიხადოს ვერავინ და ადამიანმა ხელფასი ვერ აიღოს, რომ მივალთ მაქამდე. აქედან გამოსავალს ვეძებთ, ჩვენ გულწრფელად ვეძებთ აქედან გამოსავალს. ხელისუფლება ამბობს ბოლო წინადადებას ვიტყვი, მართველი პარტია ამბობს, რომ მათი რეიტინგი არის ძალიან მაღალი და მათ რეიტინგს არაფერი ხო ასე არის, ხო ამბობენ რომ არ დაკლებია არაფერი. მაშინ რისი ეშინიათ? ხედავენ რომ არ წყნარდება, ხედავენ რომ ლეგიტიმაცია არ აქვს, ხედავენ რომ სანქციებს აკისრებენ, ხედავენ რომ იზოლირებული არის, ქვეყანა არის უკიდურესად დაზიანებული. ისინი არიან უკიდურესად დაზიანებული, ამის იქით რაღა დაზიანება უნდა მიიღონ. თუ რეიტინგი მაღალი აქვს, ჩავატაროთ ეს ნორმალური არჩევნები და დაწყნარდება ყველა და ჩვენც დავშვიდებით, ეგენც დავშვიდებიან, ლეგიტიმაციასაც მივიღებთ და დაუბრუნდებით ნორმალურ გზაზე. მე ვერ ხვდები დაგიბრუნდებით, აუცილებლად კიდევ გვექნებათ ბევრი ამბის და დეტალის თქმის საშუალება. ვის და ვის შორის უნდა შედგეს დიალოგი და დიალოგს თუ ფიქრობთ, რა თქმა უნდა, აქვს თუ არა ალტერნატივა ზოგადად. ქართულ ხალხს დღეს წარმოადგენს საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი. და მე ვფიქრობ, რომ მან რამდენიმე დღის წინ ძალიან ხალხმრავალ შეკრებაზე, აქციაზე გააკეთა ეს განცხადება, რომ ის მზად არის ისაუბროს ამ თემებზე, ამ პრობლემის მოგვარებაზე და ბუნებრივია უნდა შედგეს ვეთანხმებით ამარს სალომე ზურაბიშვილსა და არაფორმალურ მმართველ ბიძინა ივანიშვილს შორის. იმიტომ რომ რეალურ ძალაუფლებას ის ფლობს, ძალაუფლებას, რომელსაც თუ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, ხო, რომ ლეგიტიმაცია გონიათ რაღაც ბეჭედი ხოლმე, ან რაღაც ქაღალდი, ან რაღაც ციფრი. ლეგიტიმაცია არის ადამიანის შინაგანი განცდა. ადამიანების შინაგანი მორალური რწმუნება, რომელსაც ისინი გასცემენ და ეს ძალიან ახლოა ემოციასთან. და ჩვენ ხედავთ აი ამ უწყვეტ განცდას, უწყვეტ ემოციას 31 დღეა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? აი ვინც გრძნობს ამ ემოციას, ვინც შუაგულშია ამ ამბების მიხვდება, რომ ძალიან დიდ საქმესთან და დიდ ამბავთან აქვს შეხება, ხო? ერთგვარი პრეზენსის, მყოფობის განცდა, რაღაც მნიშვნელოვანთან თანაზიარობის განცდა აქვს, აი ეს დღეები ამ განცდას ტოვებს თითოეულ ადამიანში. აი მაგათ მეც გირჩევთ. იმიტომ რომ სულ სხვა კითხვები დაგებადებათ, გულწრფელად სულ სხვა კითხვები დაგებადებათ, როდესაც ამ ცოცხალ ისტორიულ პროცესთან გექნებათ შეხება. ხო? კითხვები იბადება პროცესთან მიმართებაში და თქვენ გვეტყოდით ვის და ვის შორის კი არ უნდა შედგეს. გვეტყოდით რა ძალა მოძრავებს 31 დღე ამ ადამიანებს. რა ენერგიაა, რაც გამოდის ქუჩაში. ასე ძალუმად. ამდენი პროფესია, ფილოლოგები, ქართულის მასწავლებლები, ლიტერატორები, რეჟისორები, არქიტექტორები, ექიმები, IT სპეციალისტები, ფეხბურთის გულშემატკივრები, რეგიონები, ამდენი იდენტობა, ამდენი ახალი ფორმა, ამხელა დაუღალავი პროტესტი, ეს ხალხი ცეკვავს, მღერის, ლექსებს ამბობს, რაც კი საუკეთესო აქვს ქართულ კულტურას, იმით გამოდის სილაღით, ბრაზით ბუნებრივია, რომელიც შუა სწორედ სისტემამ, რეჟიმმა ქართული ოცნებისა ამას უპირისპირებს ძალიან მშვიდობიან, ძალიან დახვეწილ ფორმებს. აი აქ ამას თუ შევიგრძნო, მე მენანება ის ხალხი, ვინც ამას ვერ გრძნობს. წარმოიდგინეთ, ეხლა გალაქტიონის პერიოდში რო ცხოვრობდეს ადამიანი და გალაქტიონი არ იცოდეს ვინ არის, ნანახი არ კონდეს, ან დამოუკიდებელი საქართველოს 3 წლის თავზე არც ერთ 26 მაისზე არ ყოფილიყო, ხო? 18, 19, 20 21-ში ვეღარ აღნიშნეთ სამწუხაროდ. აი ეს არის ლეგიტიმაცია. აი ეს ხალხი იძლევა, როცა ჩვენ ვამბობთ, რომ ხალხი არის ძალაუფლების წყარო, თავად ხალხი ქუჩაში შობს თავის ლეგიტიმაციას. და ეს ლეგიტიმაცია გულწრფელად უნდა გითხრათ, აქვს სალომე ზურაბიშვილს შინ და გარეთ. საკმარისია ნახოთ
სოფლიო ლიდერების განცხადება ამასთან დაკავშირებით ხალხი როგორ ხდება და ნახოთ შიგნით ხალხის დამოკიდებულება მისადმი. ხო, რასაც ვერ ვიტყვით ბიძინა ივანიშვილზე, ხო, არიან ბევრი ავტორიტარი ლიდერი გვახსოვს და ბევრი მძიმე დიქტატორი. რა ვიცი, ნაპოლეონი მაგალითად, რომელიც არ იყო იული პიროვნება და ძალიან რთული მმართველობის დამამკვიდრებელი იყო საფრანგეთში, მაგრამ ბრძოლაში რო შედიოდა თავის მეომრები იცავდნენ და ამ კაცს ხან შუშის იმით გამოდგავენ, ხან იმით არ არის ამ სისტემაში ვისაც აქვს ძალაუფლება, ეს კაცი აბსოლუტური ძალაუფლების მქონე ერთადერთი კაცი არ არის დაკავშირებული თავისივე სისტემასთან. მას ის არ იცნობს იმ ხალხს და ეს ხალხი არ იცნობს მას. ამიტომ ვერავის ვერ დაվել, ვისაც დაელაპარაკებით, ხვალ შეიძლება მოხსნას იმ კაცმა თავისი სისტემიდან გააგდოს და თავისი რეჟიმიდან. თავარი ამ სისტემის მშობელი აი იმ სახით, რა სახითაც ახლა არის დასანქცირებული და არ ცნობილი ქვეყნებს ცივილიზებული სამყაროს მიერ, ეს არის ივანიშვილი. და ჩვენი ქართველი ხალხის წარმომადგენელი, მისი ნების გამომხატავი და საერთაშორისოდ აღიარებული ადამიანი არის სალომე ზურაბიშვილი. ეს არის პასუხი. გასაგებია, თუმცა, ნახეთ, გასაგებია, იქ შეკრებილი საზოგადოებისთვის ლიდერი ერთმნიშვნელოვნად არის სალომე ზურაბიშვილი, მაგრამ ამ ქვეყანაში ცხოვრობენ ქართული ოცნების მხარდამჭერებიც და თუ მივდივართ თავების დათვლაზე, არა, მე არაფერს არ ვთვლი. თუ განცდებზე ვლაპარაკობთ, 1.200.000 არის ცესკოს მონაცემებით ქართული ოცნების მხარდამჭერები. თელი პრობლემა მაგაშია, მაკარო, არ ვიზიარებთ, არ ვეთანხმებით ამას. ანუ არ არის 1.200.000, არ აქვს ამ მასშტაბის მხარდაჭერა ქართულ ოცნებას. ის არჩევნები და ის ცესკოს შემაჯამებელი არ ასახავს რეალობას. პარალელური ხმის დათვლის მონაცემებით სად არის? არ მინახავს, არ არსებობს პარალელური. დეტალები არ გაასაჯაროვეს, კი ბატონო, არჩევნ არ გვინახავს, მაგრამ სხვა ხვედრაში მოდის ცესკოს მონაცემებთან. პარალელური ხმის დათვლა არის ოფიციალური ოქმების შეკრება, ჯამის. და ჩვენ ვამბობთ, რომ ოქმები სანამ შედგებოდა დღის განმავლობაში იყო პრობლემა. ნახეთ, ერთი არის ბოდიში რატი რა, ჩაგეჭერი, მაგრამ ანუ ამის თქმა ისევ ვიმეორებ, ჩვენ იმას არ ვამბობთ, რომ ქართულ ოცნებას მხარდამჭერები არ ყავს. მაგას არ ვამბობთ. ჩვენ ვამბობთ, რომ ერთი აი ამ ციფრებს, ერთი რომ მაგ შედეგს არ ვეთანხმებთ, მაგ შემაჯამებელ ოქმს და არ არსებობს ამ ქვეყანაში ინსტიტუტი, სადაც ლეგიტიმურად გასაჩვენებს სასამართლოში, თეთრზე შავს იძახიან საკონსტიტუციო სასამართლო საერთოდ არ განიხილავს. სად უნდა წახვიდე? სად უნდა დაამტკიცო რა პრობლემა? და მეორე არის, რომ ისევ აი ამ თავების თვლაზე, როდესაც მიდგება, არ არის სწორი იმის თქმა, რომ ქუჩაში დგას 500-800 ან თუნდაც 3000 ადამიანი. ეს ემოცია, რაზეც ლაპარაკობდა, არის ძალიან დიდი მასას წარმოადგენს, ძალიან დიდ მასას წარმოადგენს დამერწმუნეთ და ამის ესე გადახაზვა არ შეიძლება. ნახეთ, თამარ, არავის არ ხაზავს, არავინ არ ხაზავს, როდესაც შედეგებზე არის და ლეგიტიმაციაზე საუბარი, ოქმებს ხომ მოაწერეს მათ შორის ოპოზიციონერებმა, ოპოზიციის წარმომადგენლებმა ხელი, ვინც იყო საარჩევნო ადმინისტრაციებში. მაშინ რატომ მოაწერეს ხელი? ეს შეკითხვები ლეგიტიმურია, ჩნდება ცხადია და რატომ დაიწყეს შემდეგ უკვე სამომავლო და იმაზე საუბარი ლეგიტიმური იყო თუ არა. პრობლემა მაქვს ოპოზიციის პარტიებთან გადავდივართ ბუღალტერიაში. ხო, არა, მაგალითად კი ბატონო, ამაში არ გადავიდეთ, მაგრამ უბრალოდ ვისაუბროთ არსებულ პროცესს. იმის თქმა, რომ აქ დგას რაღაცა 50000 კაცი და 1.100.000 ლეგიტიმაციაზე როდესაც არის საუბარი და ეჭქვეშ შეიძლება ბუღალტერია რა შვეშია ამ შემთხვევაში რატი? ფაქტებზე და მტკიცებულებებზე უნდა იყოს საუბარი. ჩვენ გვაქვს 31 დღეა უწყვეტი პროცესი, ყავს შინაგან საქმეთა მინისტრი დასანქცირებული. საერთაშორისო კრიმინალების სიაში შეყვანილი საერთაშორისო კრიმინალების სიაში ბიძინა ივანიშვილი. ხო იცით რა თავარი საფუძველი სანქციის რა არის? საფუძველი არის სანქციის ქართული დემოკრატიის განადგურება, ინსტიტუციების უგულებელყოფა და ნგრევა მიზანმიმართული და რუსული ინტერესების გატარება საქართველოში. აი ეს არის პრობლემა. აი ეს არის რეალობა და ეს არის განცდა. და არა ბუღალტერია, როდესაც ამიტომ ლაპარაკობ ბუღალტერია. პრობლემა ეს არის, რომ ევროინტეგრაცია, ახალი არჩევნები, ლეგიტიმაციის ნაწილი. ლეგიტიმაციაზე ვისაუბრე, ყველაზე მნიშვნელოვანი, აი სულ აინტერესებდათ, ხო? ვინ იყო ორგანიზატორი ამ აქციების, რომელსაც არ ყავს, იმიტომ რომ მართლა თვითნაბადია და თვით ორგანიზებადია ეს ყველაფერი.
მთავარი ორგანიზატორს ვერ ვიტყოდი, მიზეზი ამ აქციებისა არის ქართული ოცნება და ბიზნეს იუნიშვილი. თვითნაბადი მათმა პოლიტიკურმა გადაწყვეტილებამ გამოიწვია ეს უწყვეტი პროტესტი, რომელიც არ გაჩერდება. აი ეს არის თემა, რაზეც უნდა ვილაპარაკოთ. ეს არის ეხლა ყველაზე მნიშვნელოვანი და არა რომელიღაც რაიონში რეგიონში ვინ რას მოაწერა ხელი. გასაგებია, კარგით, თვითნაბადი არის აქციები, მაგრამ ჩაინიშნა ახალი არჩევნები. ოპოზიციური სპექტრი არ გამოვა ამ შემთხვევაში სცენაზე და არ იტყვის, რომ აი ჩვენ ვიღებთ მონაწილეობას, კი ბატონო, და ამ ხალხმა ისევ ოპოზიციას არ უნდა მისცეს ხმა. როდესაც ამბობთ, რომ არავითარი კავშირი არ აქვს ოპოზიციას აქციებთან. ოპოზიციას ხო არა, მაგრამ მხრივ როგორ არ აქვს, ანუ არჩევნებში პოლიტიკური პარტიების მონაწილეობა. სულ ამაზეა მუდმივად საუბარი, რომ იცით რა, ეს არის თვითნაბადი აქცია, რომ ოპოზიცია არაფერ შუაში არ არის, ისინი მონაწილეობენ რიგითი აქციის მონაწილეების ფორმით. ოპოზიცია არ არის ორგანიზატორი, ოპოზიციასთან არ გამოდის ეს ხალხი. პოლიტიკური პარტიები, რა თქმა უნდა, ვინ ამბობს, რომ პოლიტიკური პარტიები არ არიან მნიშვნელოვანესი? პოლიტიკური პარტიები არიან ძალიან ნინო ლომჯარიანი თქვა, პარლამენტში ის ხალხი უნდა შევდეს, ვინც დილის 7 საათიდან დგას. ხო, ის მე მგონი სხვა რამეს გულისხმობდა, მაგრამ პოლიტიკური პარტიები არის, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი, რომ არჩევნებში მონაწილეობენ პოლიტიკური პარტიები. პოლიტიკური პარტიები შეიძლება ახალი გაჩნდეს, შეიძლება ვიღაც გამოაგდეს, ვიღაცები შეიძლება გაერთიანდნენ და შეიძლება პოლიტიკური პარტიები შეიძლება სრულიად სხვა კონფიგურაციით მივიღოთ ჩვენ არჩევნებისთვის. ეს არავინ არ იცის, სალომე ზურაბიშვილი არ ყოფილა არც ერთი იმის სიაში, ხო, რა ვქვია, მაგრამ რეალურად ლიდერი არის, პოლიტიკური ლიდერი არის ამ პროცესის. კიდევ ერთი დეტალია კონფიგურაციებს როგორც მივიღებთ, შეიძლება სრულიად სხვა რეალობა მივიღოთ, სრულიად სხვა მოცემულობა იყოს, ეს პროცესი აუცილებლად შობს. ხო ასე არის, აუცილებლად შობს ის ახალ ლიდერებს, იმიტომ რაღაც ახალთან გვაქვს შეხება ისეთთან, რაც არ გვინახავს. მე არ მინახავს ასეთი პროცესი, არ გამივლია, არ განმიცდია, მართლა გეუბნებით, რომ დავეთანხმები რატის. აი, ყველა ადამიანი, ვინც ეჭვის თვალით უყურებს ან ამ პროცესებს, ან ფიქრობს, რომ იქ რაღაც რა ხდება, ან რაღაცას უღურებთ და ასე შემდეგ. უბრალოდ, ანუ ერთი საღამო გამოყოს და გამოიაროს უბრალოდ, აი რუსთაველზე გაიაროს უბრალოდ. ან იმ საზოგადოებას შეხედოს, ან იმ საუბარს შეესწროს, ან იმ ატმოსფერო განიცადოს და ანუ ეს რაღაცა ნიაღვარი პროპაგანდისტული უკვე მასზე აღარ იმოქმედებს. თამარ, ნახეთ რა მაინტერესებს, თქვა დაინიშნა ახალი არჩევნები. ჰიპოთეტურად დავუშვათ, რომ დაინიშნა ახალი არჩევნები, ახალი ადმინისტრაციის პირობებში, თუ როგორც იქნება დოკუმენტის მიხედვით გაწერილი და შედგა მოლაპარაკება, თქვათ მართლ გუნცსა და სალომე ზურაბიშვილი იქნება თუ ოპოზიციის წარმომადგენლებს შორის და მოხდა გარკვეული შეთანხმება. და გაიმარჯვა ისევ ქართულმა ოცნებამ. ასეთ შემთხვევაში რა მოცემულობის წინაშე ვდგებით? აქ შემიძლია მხოლოდ ჩემი პირადი პასუხი გაგცეთ, მე რას ვფიქრობ. ჩემთვის მთავარი არის, რომ სწორად, ზუსტად გავიგოთ, გამოვარკვიოთ ქართველი ხალხის ნება და იმ პროპორციით, რა პროპორციითაც საქართველოს მოსახლეობას აქვს თავისი პოლიტიკური გემოვნება განაწილებული, ზუსტად ავსახოთ პარლამენტში. ანუ მე იმას ხო არ ვამბობ, რომ ქართულ ოცნებას მხარდამჭერი რო ყავს, ის მხარდამჭერი არ ჩათვალოთ არჩევნებზე და სხვას მიათვალეთ. თქვენ ამბობთ, მაგრამ ანალოგიურად ხომ შეუძლია ოპოზიციას თქვას ისევ თავიდან რომ აი ისე ლეგიტიმაცია დააყენოს ეჭქვეშ გარკვეული საკითხები. მე გეტყვით რა მოხდება თუ ქართული ოცნება დამარცხდება. არ გაინტერესებთ? არ არის საინტერესო ამ 12 წლის თავზე რა შეიძლება მოხდეს, რომ ეს რაღაცა მანკიერი წრე აღარ იყოს. საინტერესოა, ხო? მე გეტყვით რომ გაიხსნება მოლაპარაკებები ევროკავშირთან. ყველაზე ძლიერ სახელმწიფოებთან და სახელმწიფოების ერთობასთან. როგორ წარმოგიდგენიათ რა კონფიგურაცია? გაიხსნება ეს მოლაპარაკებები გულისხმობს ძალიან დიდ ეკონომიკურ დახმარებას და ერთად გავლას იმ გზისას, რასაც მოლაპარაკებები ქვია. ეს სამართლიანად ჩატარებული არჩევნები გულისხმობს აღიარებას მთელი მსოფლიოს მხრიდან. ჩვენ ვნახავთ ჩვენს პოლიტიკურ ლიდერებს და ამ ქვეყნის ლიდერებს სხვადასხვა მსოფლიოს პოლიტიკურ დედაქალაქში. ჩვენ ვნახავთ საქართველოს კვლავ მსოფლიო რუკაზე. ჩვენ ვნახავთ, გაგვიჩნდება პერსპექტივა იმისა, რომ საქართველოში დაიწყოს არა უწყვეტი აქციები, არამედ უწყვეტი განვითარება. და ეს განვითარება იქნება დაკავშირებული ერთ-ერთ ყველაზე კეთილდღეობის მომტან სახელმწიფოების ერთობასთან, რომელსაც ევროკავშირი ქვია. აი ეს მე დარწმუნებული ვარ სრულიად მოყვება საქართველოში ქართული ოცნების პოლიტიკურ მარცხს. კი ბატონო, გამარჯვებას. რატომ გეკითხებით, რატი აქ დავაზუსტებთ? ნახეთ, რატომ და იმიტომ, რომ ოპონენტი ამ შემთხვევაში რომ იყოს სტუდიაში და იმის საშუალება იყოს, რომ იყოს დისკუსიის ფორმატი,
აუცილებლად გეტყოდათ, რომ სწორედ ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში შედგა იგივე ვიზა ლიბერალიზაცია, თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმება, კანდიდატის სტატუსი და ასე შემდეგ. მაგის თქმა მე არ მჭირდება რა. მე იქ ვიყავი და მე წარმომადგენელი თანამონაწილე, კი ბატონო. მაინტერესებს რატის პასუხი. ხო, გასაგებია, მაგრამ ანუ ჩვენთან საუბარი იმაზე, რომ წლების წინ ქართული ოცნება რაღაცა სწორად აკეთებდა და ვიზა ლიბერალიზაცია. მე მუშაობდი იმ ვიზა ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმის შესრულებაზე და ვინც მუშაობდა, კაცშვილი აღარ არის იქ. რატო არის ასე? სად არის ეს ხალხი? ვინც მაგაზე მუშაობდა, ვინც მუშაობდა იმაზე, რომ მიგვეღო უვიზო მიმოსვლა და გაგვეფორმებინა ასოცირების შეთანხმება და უმრავლესობა, ვინც პასუხისმგებელი იყო ამაზე და ვინც ამ საქმეს აკეთებდა, ის ხალხი ფიზიკურად აღარ არის, არც პოლიტიკურად აღარ არის ქართულ ოცნებაში და ბევრი სხვათა შორის არც საჯარო სამსახურის ნაწილშიც აღარ არის. ჩვენ არ გვჭირდება მაგის თქმა და მე არ მჭირდება მაგის ახლა, რომ ქართული ოცნების პირობებში იყო ეს რაღაცა მიღწევები. ქართულმა ოცნებამ თუ გაიმარჯვა, ქართული ოცნება არაფერი აღარ არის დარჩენილი იმისგან, რასაც დასავლეთში ქართული არ ვეძახი, ეს არის რუსული რეჟიმი. ანუ დაშვებას როგორც წესი აპრიორი არ აკეთებთ. და როგორ უნდა გავაკეთო ამის დაშვება? კატასტროფაა ქართული ოცნება, ქართული სახელმწიფოსთვის დღეს. თავისი დასანქცირებული მინისტრებით, თავისი იზოლაციონისტური პოლიტიკით, თავისი ოქროს მომხვეჭელი. ანუ დარწმუნებული ხართ, რომ უმრავლესობაში ხართ ამ შემთხვევაში. როგორ შეიძლება ოპოზიციურად წარმოდგენილი ელექტორატი ოპოზიციურად სიტყვა არ უხდება იმ სიტუაციას. ნუ ვინც ისე ფიქრობს, რომ ქართული ოცნება წააგებს. მე უნდა დავპატიჟო, მაკა უნდა დავპატიჟო და მე რომ მოიხსნის ამ ყურს, სრულიად სხვა კითხვებს დასვოს. რეალობიდან გამომდინარე, ცოცხალი პროცესებიდან გამომდინარე, აბსოლუტურად გულწრფელად ვარ. აქციებს. ხო, არა, არის ჟურნალისტიკა ძალიან მნიშვნელოვანია, რომელიც რეალურად პროცესშია, ხო? კითხვა, რომელიც მოდის ბიუროდან, ოფისიდან, რედაქციის ხელმძღვანელიდან, სხვა გულწრფელად, ესეც ხდება ნორმალური და იყოს. არა არის ნორმალური, კითხვა, რომელიც ხდება ადამიანებთან ურთიერთობისას, კონკრეტულად. ხო, მაგრამ რატომ არის არალეგიტიმური შეკითხვა თქვენთვის, როდესაც საუბარი არის იმაზე, რომ თქვათ, თუნდაც აი ამ მოცემულობიდან გამომდინარე, რომ რატო არ გაკმაყოფილებთ პასუხი ჩემი იმისა, რომ ქართული ოცნება აღარ არის ქართული პოლიტიკის გამტარებელი. ის აღარ არის დაკავშირებული ქართულ სახელმწიფოებრიობასთან. ის არ გამოხატავს ქართველი ხალხის ნებას. ის გადის კონსტიტუციის ჩარჩოდან, როდესაც არასრულებს 78 მუხლს და შლის საქართველოში ყველა ლეგიტიმურ ინსტიტუციას. კი ბატონო, გასაგებია. ამიტომ კითხვა, რომ ქართულმა ოცნებამ კიდევ უნდა გაიმარჯვოს, უფრო გავს, ასე ვთქვათ, კითხვის დამსმელის სურვილს, ვიდრე რეალობის შეფასებას. აი ეს არის ჩემი პასუხი. მე ყოველდღიურად მაქვს ფაქტობრივად და მუდმივად მაქვს შეხება საზოგადოებასთან, ვუყურებ პროცესებს დამკვირვებლის სტატუსით, მათ შორის არაშემფასებლის, დამკვირვებლის და ფაქტების საზოგადოებისთვის და ჩვენი მაყურებლისთვის გამზიარებლის სტატუსით, ასე რომ ნამდვილად ვერ ვიტყვი იმას, რომ ჩამოშორებული ვარ პროცესებს. არა, მე იმასთან ინტერაქციას თავაზობ. ის შეკითხვები, რა შეკითხვებიც საზოგადოებასაც აინტერესებს მათ შორის ქართული ოცნების მხარდამჭერებსაც, რასაც თქვენ კატეგორიულად გამოვიცხოთ. ამბობთ, რომ ფაქტობრივად ასეთები არ არსებობენ ქვეყანაში. ზოგადად 12 წლის თავზე 42, 14 და 78% მხარდამჭერისა იღებენ თუ იწერენ მხოლოდ და მხოლოდ დიქტატორულ სისტემებში და ესეთი რა, ამ დემოკრატიულ სისტემაში ბუნებრივად ვერ ხდება, იმიტომ რომ პოლიტიკურ პარტიას გააჩნია ბუნებრივი რა, მართუმეტის მართლ პარტიას გააჩნია ბუნებრივი ცვეთა, გროვდება უკმაყოფილება და ზოგადად ცვლილება და სიახლე არის ის, რასაც მოაქვს პროგრესი. ჩვენს შემთხვევაში, როდესაც გვაქვს ეს ვითარება, აი ეს რაღაც უბრალოდ ნორმალურ ქვეყანაში ვერ მოხდება, რომ ხალხი ამდენი ხნის განმავლობაში იდგეს ქუჩაში, ასეთი ამბავი იყოს ქვეყანაში, მოგიყვეთოს სრულიად, ანუ გახდე, რა ვიცი, კეთროვანი მთელი ცივილიზებული სამყაროსთვის და ვერ გზნობდე პასუხისმგებლობას ამ ყველაფერზე და აი ამ რაღაცა ცინიკური პოსტებით და ცინიკური ჟესტებით პასუხობდე, როდესაც ქვეყანა მიიყვანე უბსკრულის პირას. ეს არის აი წარმოუდგენელი უპასუხისმგებლობა და ამის გაგრძელება არის ან უბრალოდ რაღაც ამ სისტემის, ან უბრალოდ ვიღაც მოვა გონზე და რა ვიცი, ანუ ძალიან მინდა რომ ვიღაც გონზე მოვიდეს და ამ არჩევნებს დათანხმდეს, ან უბრალოდ სისტემის ჩამოშვა. არის ერთადერთი ახალი არჩევნები. არის ნორმალური გამოსავალი, ცივილური გამოსავალი, რომელზეც უნდა დათანხმებულიყვნენ, ამდენი ხანი არც უნდა რაღაცა ეწვალებინათ ეს ხალხი, უნდა დათანხმებულიყვნენ კარგა ხნის წინ.
როდესაც დაინახეს რა რეაქცია მოყვა იმ განცხადებას, ჯერ არჩევნების შედეგებს, მაგრამ ნუ კაი, არჩევნების შედეგების მერე ამდენი ხალხი არ იყო ქუჩაში. არჩევნებამდე პლაკატზე ეწერათ, რომ ღირსებით ევროპისკენ, მხოლოდ ევროპისკენ და არჩევნები ჩაატარეს და თქვეს, რომ დავხურათ ახლა ისინი რა ქვია, მოლაპარაკებები თურმე ევროკავშირთან. არჩევნებამდე ეთქვათ. იქნება არაძლევდა ის ხალხი ხმას, მაგრამ ეს არის манипуляტორი, მატყუარა პოლიტიკური ძალა, რომელიც იტყუება ყოველ ჯერზე, როცა პირს აღებს. და საკმარისად ბევრი ადამიანია უკვე ამ ქვეყანაში, რომელიც ამას ხვდება უბრალოდ და ხვდება იმას, რომ აი ამ ტყუილებს მიყავს ქვეყანა, აი ჩვეულებრივი კატასტროფისკენ და განმუხტვა გვინდა სიტუაციის. ამიტომ ვისაც მხარდამჭერი, ვინც ყავს ქართულ ოცნებას რა ვიცი, მე მათ უსურვებდი, რომ ცოტა სხვა არხებზეც გადართონ ხოლმე და იმედის გარდა სხვა არხებსაც შეხედონ და სხვა დისკუსიებსაც და იქნება ცოტა სხვანაირადაც დაინახონ რაღაცა პროცესები. ვინც ყავს მხარდამჭერი და მისცემს ისევ ხმას. მაგრამ გჭირდება, რომ ნორმალურად ყოველგვარი ზეწოლის გარეშე პოლიციის უფროსები რო ურეკავდნენ რიგით პირებს და ეუბნებოდნენ, რომ სოფელში თუ არ ჩამოხვალ და შენ უბანზე არ მიხვალ, ნახე რას გიზავდა, კონკრეტული შემთხვევები ვიცი, ასეთი. აი ესეთი რა მარაზმების გარეშე. ამარ ხვალ 10-ზე. ესე ჩასული ადამიანი რო ჩავადა, თუნდაც მოხაზოს ის გამჭვირვალე მეორე მხარეს რო ჩანს, ეს არის ნორმალური არჩევნები. სალომე ზურაბიშვილმა მოუწოდა მხარდამჭერებს, რომ 10-ზე შეიკრიბონ ნორბელიანების სასახლესთან და შემდეგ გახდება უკვე ცნობილი მისი გეგმები. თქვენ როგორი მოლოდინი გაქვთ იმის გათვალისწინებით, რომ არის ინაუგურაცია ახალი პრეზიდენტის, როგორ შეიძლება განვითარდეს პროცესები, ხომ არ მივა საზოგადოების დაპირისპირებამდე საქმე? დაპირისპირებამდე ჩვენ არას და იქ მყოფ ხალხს არასდროს არ მიუყვანია სიტუაცია და არც ხვალ არ მივა, ანუ იმ ხალხის მხრიდან, რომელიც ქუჩაში დგას, არანაირი დაპირისპირება, არანაირი აგრესია და არანაირი ძალადობა არ ყოფილა, და არც ხვალ არ იქნება, ამაში ვარ სრულიად დარწმუნებული. ხელისუფლების მხრიდან, ეგრეთ წოდებული ხელისუფლების მხრიდან ინაუგურაციის პროცესის ჩატარება იმის ნაცვლად, რომ დანიშნონ ახალი არჩევნები, არის აი რაღაცა მორიგი, პროვოკაციული ქმედება, რომელიც მხოლოდ დაამძიმებებს ქვეყნის შიგნითაც და რაც მთავარია ქვეყნის გარეთაც საქართველოსთან დაკავშირებით და მათთან მიმართ დაკავშირებით პროცესებს და კიდევ უფრო ღრმა კრიზისში შევალთ, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ არავინ ქვეყნის შიგნით, ქვეყნის გარეთ საქართველოში მოსახლეობის ჩემი აზრით უდიდესი ნაწილი და ცივილიზებული სამყაროდან არავინ უბრალოდ არ აღიარებს არც ყაველაშვილს როგორც საქართველოს პრეზიდენტს, არც ამ მთავრობას როგორც საქართველოს მთავრობას და არც ამ პარლამენტს როგორც საქართველოს პარლამენტს. და გამოსავალი არის არჩევნები, სალომე ზურაბიშვილი რჩება ერთადერთ ლეგიტიმურ პირად, როგორც ჩანს მათ შორის ტრამპის ინაუგურაციაზე იქნება მიწვეული სალომე ზურაბიშვილი და არა რჩება სასახლეში ამ კონტექსტში მე არ ვიცი სასახლეში რჩება თუ არა მე არ მგონია სინამდვილეში მე პირადად არ მგონია მაგრამ არა უფრო გასწრებს სამსხვერპლოს არამედ სამსხვერპლო გარკვეულ პროცესებს გამოიწვევს ეს და რა ტიპის მოლოდინი გაგდან პარალელურ რეჟიმში ბოდიში აქვე გკითხავთ იგივე ნიკა გვარამიას განცხადება რომელმაც მოუწოდა თავის მხარდამჭერებს რომ მოდით და დავიცვათ სალომე ზურაბიშვილი და არ მივცეთ სასახლიდან გასვლის თუ დატოვების საშუალება. იქით ანადოლიძე რომელმაც თქვა რომ ფიზიკურად ავუდგებით გვერდით. ეს გარკვეულ პროცესებს გამოიწვევს ცხადია და ამის გათვალისწინებით ხომ არ ხედავთ სამოქალაქო დაპირისპირების საშიშროებას. ინსტიტუციის დაცვა სურთ ადამიანებს და ეს ძალიან ბუნებრივია. მე ასე ვფიქრობ, რომ ეს ლეგიტიმაცია მიყვება ამ ლეგიტიმაციის მქონე ადამიანს, სადაც არ უნდა იყოს ის. სასახლეში იქნება თუ ეზოში რო შეიგნობს პრეზიდენტი ან ხალხთან ერთად რომ არის ქუჩაში არ არის ლეგიტიმაციაზე საუბრობთ, ქუჩაში რომ გამოვიდეს, ცხადია ნაწილისთვის თქვენთვის მაგალითად იქნება ლეგიტიმური სალომე ზურაბიშვილი. ჩემთვის არ არის ეს პრობლემა, შენობა არ არის ჩემთვის პრობლემა. ის იქნება. ხო, მე მგონი არც მისთვის არ არის და არც მისთვის არ არის და ან მგონია ეს მნიშვნელოვანი პრობლემა იყოს. ამას შესაბამისად ნახავთ მის გადაწყვეტილებას, მიხილავთ ხვალ. კი ბატონო. მადლობა, რატი ამაღლობელი, თამარ ჩუგოშვილი იყვნენ ჩვენი გადაცემის ამ ნაწილის სტუმრები.